დღეს დიდი დღე არა. საჩუქრა დრაგინდა. კნოდი მინდა. შენობის ფლობელი იქნება წინააღმდეგი. ფლობელი შენ არ ხარ? პირველი ნაჭერი ჩვენ სიუბილარს. მამიკოსაც დაუტოვე, არ დაგავის. საყინულეში შარშანდელ ნაჭერთან დადებ. რა? გამარჯობა ტომ. ჰო, ვიცი რომ დავაგვიანე. დროზე სახლში და იცოდე რომ საჩუქარი იდეალური უნდა იყოს. აბა. თავს როგორ გრძნობ? ერთი წამით? ჰო, კატა ვარ. ადამიანების შავებში შემქმნელებისგან. როგორ დაუბრუნდე? შენ ოჯახს ყურადღებას არ აქცევდი? мама როდის მოვა? სამსახურის მერე. მხოლოდ ერთი კვირა გაქვს ყველაფრის გამოსასწორებლად, თორემ მთელი ცხოვრება კატად დარჩები. მეზიზღება კატები. ხადაობაც ეგა. პირველი სექტემბრიდან. საყვარელო ფუმფულა. ნახე? მე გადავედი. უჰ, ტუალეტი სად არის? ოჰ. ჰეი! სიყვარულზე კი არ უნდა ილაპარაკო. უნდა გამოხატო. ჩემი საუკეთესო საჩუქარი ხარ. დამახჯერა. ცხრა სიცოცხლე. რაღაც თავისებური კატა. მე დავამტკიცე, რომ ადამიანი ვარ.